გამარჯობათ, მე ვარ ნილა და თქვენ უყურებთ გადაცემა InkMate Ethos. Თუ გახსოვთ, წინა ეპიზოდებში როცა პორტფოლიოს განვიხილავდით, თქვი რომ ყველაზე მეტად მიყვარს ძალიან ბაწუკა და საყვარლობა ტატუები, რომელიც ყოველთვის კარგ განწყობაზე მაყენებს, რაც არ დაღლილი ვიყო. ეს ტატუებია ჩემთვის ფავორიტი. სხვათა შორის ხშირად რომ მოდიან ხოლმე მეუბნები, რომ ვიცი რომ შენ პატარა ტატუები არ გიყვარს, მაგრამ რაც რეალობასთან ახლოს არ არის, იმიტომ რომ ეს პატარა ტატუები ძალიან მიყვარს მე საყვარლება და ძალიან დიდ პოზიტივს ტოვებს ხოლმე ჩემში განსაკუთრებით ისეთი საყვარლობები დღეს უნდა შემოგთავაზოთ გადაცემაში. მაშ ასე, მივესალმოთ ახალ InkMate სტუდიაში. გამარჯობა. გამარჯობა. მე კი ვიცი რა ხვატოთ, მაგრამ მეც ხალხს უთხრათ. სტიჩი. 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 ძალიან საყვარელი სტიჩი უნდა დავხვატოთ, რომელიც ფიქრობ, რომ ყველას აგმიმაღლებს განწყობას და ძალიან საყვარლობა იქნება. მაგრამ სტიჩის გარდა კიდე ორი პატარა ტატუ გვაქვს, ექსპრომტად შემოგთავაზებთ. ასე რომ წავედით და სახატოთ. Ხა ვაკეთებ წერწერას. ფონტი არ აგურჩევი, ეგრევე ხელნაწერი მოინდომა ქრისტინა. დღეს ნიშნავს, რომ მითხარი. ჩემ შვილის მოსახერებელი სიტყვა. ოკეი, უფრო დავაწროლე და ნახე. უცებ გადავდივართ უკვე მეორე ტატუზე, ეს არის საქართველოს რუკის მონახაზი, ძალიან პატრიოტი მეგობარი ხარ. ჩtildeოთის ხარის ახლა საბღას გავამყარებ. მაინც. ესეც ჩვენი პატარა საქართველო. პატარა არ დამხატოთ ეს საყვარელი გამოვიდა. ესეც მეორე ტატუ. უცებ და გადავდივართ დღის მთავარ პერსონაჟზე და მესამე ტატუ სტუდიაში. სტიჩი, საყვარელი სტიჩი. სურმინდოდა ეს და მულანის მუშუ. ძალიან მიყვარს ესეთი ტატუების ხატო, გიჟდები მართლა. ბოლო პერიოდში ძალიან შემიყვარდა პატარა ტატუები, მინიმალისტური უბრალოდ მე ცოტა უხეში ტატუები რომ ახატია, ანუ არანაზი და რაღაც. ეს თეატრ რო ჩავიხატო, არ გამოჩდება რა და ის ხოს რო ვახატავ ხოლმე, ჩემ ჭიასაც ვიხარებ. ცკაბ, ცკაბ და რაღაც საყვარლობა შექმნილია უკვე. ესე კონტურებს მოურჩით და ეხა ჩავასხათ ფერები. ესე იგი, ყური დაგვრჩა და თვალებში თეთრი ბლიკები და უნდა დამთავრდე ჩვენი სტიჩი. იო, ძალიან ჯაგვარელია. მოგჩით. დღის განწყობა შექმნილია და სამი ძალიან საყვარელი ტატუს დავხატეთ. იმედია მოგეწონებათ თქვენც. დროებით და გემშვიდობებით შემდეგ ეპიზოდამდე.